წარმოგიდგინოთ კონკრეტული სქემა, როგორ ხდება დღეს საქართველოში ცოლის დათესავების მეშვეობით ფულის კეთება. საქართველოს მართავს ღარიბაშვილი თამაზაშვილის კლანი და ამ კლანის ერთ-ერთი მთავარი რგოლი გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის უფროსი ბატონი ზვია ჯანყარაშვილი. ბატონი ზვიადის ფუნქცია არ არის მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს დალაგება, მისი ფუნქცია მთავარი გახლავთ ღარიბაშვილი თამაზაშვილის ბიზნეს ინტერესების დალაგება. თქვენ იცით, რომ ბატონი ზვია ჯანყარაშვილი არის თამაზაშვილის დიშვილი, პრემიერის მეუღლის მამიდაშვილი, მისი კიდევ ერთი მამიდაშვილი იოსებ ქადაგიშვილი წარმოდგენილია გზების დეპარტამენტში, ის არის სატენდერო კომისიის თავმჯდომარე და ცხადია მასე თქმის გადამწყვეტი სიტყვა, როგორ განაწილდეს ეს ტენდერები. ძალიან ხშირად ბატონი იოსებ ქადაგიშვილი გადაწყვეტილებებს იღებს შეპეზე სერპანტინის სასარგებლოდ. ეს არ არის გასაკვირი, რადგან შეპეზე სერპანტინში დასაქმებულია პრემიერ მინისტრის მეუღლის კიდევ ერთი ნათესავი, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გელა ზედელაშვილი. თამაზაშვილის კრიმინალური დაჯგუფება ახორციელებს ძალადობრივ მონოპოლიზაციას ამ ერთ-ერთი ყველაზე ფულად თვალსაზრისით მომგებიანი სფეროსი. დიახშიპოს სერპანტინი მართლაც მოღვაწეობდა ჩვენი მართველობის პერიოდში, მაგრამ ის მოღვაწეობდა მხოლოდ და მხოლოდ კახეთის მასშტაბით და მისი სიმძლავრეები სწორედ ამ არეალს ყოფნის და მეც არ ყოფნის. დღეს მას მოგებული აქვს ტენდერები მთელი საქართველოს მასშტაბით და ბუნებრივია მას ჭირდება გაძლიერება. აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ საფუძველს მოკლებული არ არის ის ინფორმაცია, რომ ეს ჯგუფი ცდილობს ძალადობრივი გზით დაესაკუთროს სხვა ფირმების კუთვნილ ტექნიკას, კუთვნილ სიმძლავრეს.